Mena Chuns Horabashi, Am Sahals Odebis, Saskolo Practicoli Conferencia, Sabatriarchos Ahal Gazlut Cent Shigaimertam. Honistia Basulet, Sakartolos Catholicos Patriarchis Lutsokurt Hevichetka, Conferencis Parglepshi, Mesame Etap Zagada Sulmaskolis Mustolebma, Sakutarina Shromabiz Armoad Gines, Sherceuli Temebiden, Saugatesobiki, Cignis Sahid Gamoitsema. Ღონისძიების მონაწილეებს საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრისგან სიგელები გადაეცათ. Საუკეთესო ნაშრომების ავტორები კომპეტენტურმა ჟიურიმ გამოავლინა. Აღსანიშნავია, რომ სასკოლო პრაქტიკული კონფერენცია რწმენა ჩვენს ცხოვრებაში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით ყოველწლიურად იმართება. ღონისძიებაში საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები მონაწილეობენ. Დღეს ჩვენთვის ერთობ მნიშვნელოვანი დღე გახლავთ. Საქართველოს საპატრიარქოსთან არსებულ ახალგაზრდობის ცენტრში ტარდება მნიშვნელოვანი კონფერენცია სათაურით რწმენა ჩვენ ცხოვრებაში და ის საქართველოს რეგიონებიდან ახალგაზრდები ჩამოსული სკოლის მოსწავლეები მეხუთე კლასიდან დაწყებული ვიდრე მე-12-მდე თავიანთ საოცარ ნაშრომებს წარმოაჩენენ. Რა არის მთავარი? Მე მინდა გავიხსენო ჩვენი პატრიარქის ილია მეორის შეგონება. Ჩვენ უნდა ვასწავლოთ ახალგაზრდებს ცხოვრების მოვლენების სულიერი აღქმა. Სწორედ ამ მიზანს ემსახურება ეს კონფერენცია და მერე პატრიარქი ბრძანებს, რომ როდესაც ისინი დამოუკიდებელ ნაბიჯებს გადადგამენ ცხოვრებაში, მათ ეს გაუადვილდებათ, რადგან მათ უწინამძღვრეთ უფალი თავისი სწავლებით. Ძალიან მიხარია, რომ ამ წელს პირველად მივიღე მონაწილეობა ამ კონკურსში და გამოცდილება მივიღე. Ჩემ მასწავლებელმა მომაწოდა ინფორმაცია ამ კონკურსის შესახებ და რო დავთანხმდი, ძალიან სწორადაც მოიკეცი. Როდესაც აქ მოვედი და თემის წერა დავიწყე, კალამი თითქოს თავისი წერდა ყველაფერს და აზრები თავისით მოდიოდა და თემის წერას უფრო მიმარტივდებოდა. Მე პირველად ვარ ამ კონფერენციაზე და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როდესაც გავიგე, რომ გადავლახე როგორც მეორე ტური, ისე მესამე ტურშიც გადავედი. ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ეს იყო ჩემთვის პირველი კონფერენცია. Ცოტა სათქვა უნდა ნერვიულობდი, ახლაც ნერვიულობა ალბათ მეტყობა, მაგრამ იმედია, რომ ყველაფერი კარგად დასრულდება. Წერალთა სახლში რეპრესირებული პოეტისა და მწერლის შალვა მჭედლიშვილის საიუბილეო ხსოვნის საღამო გაიმართა. Წერალს წელს 100 წელი შეუსრულდებოდა. Წერლებმა, პოეტებმა და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებმა შალვა მჭედლიშვილის ცხოვრება და მოღვაწეობა გაიხსენეს. 1945 წლის 27 მარტს სამედიცინო ინსტიტუტის სტუდენტი, 22 წლის შალვა მჭედლიშვილი იდეოლოგიურად მიუღებელი ლექსების გამო დააპატიმრეს და 12 წელი გადასახლებაში გაატარა. Მან მრავალი წელი დაჰყო იმპერიის საპყრობილეებში. პატიმრობის ვადა ვორკუტის მკაცრ სარეჟიმო ბანაკში მოიხადა, შემდეგ კი ჩრდილო ყაზახეთში გაგზავნეს მუდმივ გადასახლებაში. Მას მაინც ეყონების ყოფა ყარაღანდაში დაემთავრებინა სამედიცინო ინსტიტუტის სამკურნალო ფაკულტეტი და ექიმის კვალიფიკაციით დაბრუნებოდა სამშობლოს. Იქიდან ამინისტიით დაბრუნდა, მაგრამ დედაქალაქში ცხოვრების უფლება არ ჰქონდა. გამოცემული აქვს 10-ზე მეტი წიგნი, არის ავტორი სამეცნიერო და პუბლიცისტური წერილების.